Ebazamashokal Mailis Barjavalidzem da Nodar Tsulaiskirma Peterburgidan Jildo ebi miigas. Samive matkali Rusetshi moghvatze biznesmen Aleksandre Ebralidzem Davit Aghmashenebulis literaturuli premiit daajildova. Darigda Puladi premiebits 20000 lari sodanobit. Nominatsiashi gamarjebulta dasakhelebis shemdeg internet konferentsia moeqo, sadats kartol biznesmens kitva kronikis jurnalistmats dausva. Shekitvaze aks tu ara am tseremonis chatarebit Ebralidzes politikuri interesebi, biznesmenma jer tavis aridebasa da shemdeg itkva rom sakartvelosa da kartol ყველა ხალხის სულიერი ინტერესების გადარჩენა სურს. თქვენი პასუხი თქვენ თია. მიცხადებთ გვარებს იმ გახდნენ ლაურები. თქვენი ისტორიული პრემია არის ლიტერატურული პრემია ჩვენ გმირ თანამემამულეებს. ბახტან გორგასალზე, თორნიკერის თავზე, სამასარაგველზე, გიორგი მე-11-ზე. დაფიქრდით, აი ეს ახალგაზრდები, რომლებიც წაიკითხავენ ამ წიგნებს, რა გრძნობა უნდა ჰქონდეთ მათ? არის თუ არა ეს პოლიტიკა? როგორც მეცნიერი და როგორც მოაზროვნე და როგორც ქართველი კაცი, ყველას მივესალმები, ვინც საქართველოს ისტორიულ წარსულს აღადგენს, ვისაც აქ სურვილი ქართული ზნეობის შენარჩუნებისა, ვისაც აქ სურვილი ქართული ფასეულობის გადარჩენისა. თქვენ ქალბატონ მაყალას, რომ გამიჯნოდა ამ პროექტს, რათა მას არ გამოეწვია დაპირისპირება და საზოგადოების გახლეჭა და რაღაც, აი მართლაც სრულიად უსაგნო და უსაფუძვლო მითქმა მოთქმა. Aleksandre Ebralidzes დახმარებით პუტინი ქართველების მოსყიდვას ცდილობს. ასეთი შეფასება მისცა ლიტერატურულ კონკურს კულტურის სამინისტრომ. მინისტრის მოადგილის განმარტებით პრემიების გაცემას ლიტერატურასთან საერთო არაფერი აქვს. ებრალიძის ღონისძიებას ბოიკოტი გამოუცხადა მწერალთა კავშირმაც. თავიდან კონკურს სწორედ ის უწევდა ორგანიზებას, თუმცა ბოლო მომენტში კავშირმა ორგანიზატორობაზე უარი განაცხადა. არავითარი კავშირი ლიტერატურასთან იმ ეგრეთ წოდებულ კონკურსს რაც ჩატარდა, რა თქმა უნდა, არ აქვს. ამას მოწმობს ის არაერთი მცდელობა რუსი ოლიგარქების და რუსეთის მთავრობის ქართველი ხალხის მოსყიდვისა. ამის მაგალითი ჩვენ მარტო ლიტერატურაში არ აგვაქვს. იგივე მოხდა სპორტსმენებზე, იგივე მოხდა მუსიკოსებზე, მაგრამ ეს მცდელობა, მე დარწმუნებული ვარ, რომ დარჩება მცდელობად, იმიტომ რომ ფულით საქართველოში ნამდვილად ვერ იყიდი ყველაფერს. ესეც ერთ-ერთი მეთოდია, ახლა შემოვიდნენ აქ აქტუალური გახადონ თავიანთი აკყოფნა ინტელექტუალურ ბაზარზე, ასე ვთქვათ. მე არ მწამს ესეთი პრემიების, მე არ მწამს ადამიანის, რომელსაც აქვს ამბიცია გახდეს საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ეთყობა თვალებშიც კი სვინარი და მისი წარსულიდან გამომდინარე, ხო ეს ვიცით ყველამ, და დრო მიუხვდეთ, რომ რა ქვეყანასთან გვიწევს მეზობლობა. არ არსებობს ადამიანი საქართველოში, რომ ამას ბოლომდე ვერ აცნობიერებდეს.